დღეს ჩემ მეგობართან ერთად ვიღებ საბასთან ვიდეოს. მოგესალმებით, მე ვარ საბა საბაშვილი. ალბათ თქვენ ნანახი გექნებათ ჩემი ძველი YouTube არხი. და მოკლედ ესე იყოს. კარგით, ეს არის ჩემი ახალი YouTube არხი. გექნებათ, გექნებათ. ეს არის ჩემი ახალი YouTube არხი, სადაც მაწერია საბა Tube. ეს არის ჩემი სახელი საბა Tube და აქ არის ასევე ჩემი მეგობარი რატის სახელი. აბა რატი, გუთხარი რა ქვია შენ? YouTube არხზე რა თქმა უნდა. დიახ, Shadow აწერია მას. Shadow B-ს. Shadow, ანუ Shadow Brawl Stars. კარგით, მაგრამ თქვენ თუ გონიათ რომ მარტო ჩვენ Brawl Stars-ზე ვითამაშებთ, ძალიან ცდებით. ჩვენ ასევე თამაშის გამოგონებაზეც დავდებთ, რომელსაც მომავალში გაიგებთ. ხო და ეს არ გიგონოთ რომ კოლტი 500-ზე მყავს, 1000-ზე მყავს, ესე პრესტიჟები რო დამატეს. დიახ, ეს ახალი აკაუნთი. არ გიგონოთ რომ ამასაც ეგ ყავს 1000-ზე უბრალოდ 6 ყავს. არა, მე სიმართლე რო ვთქვა, ეს მაგისი ახალი აკაუნთია და მაგიტო არ აქვს ბევრი თასი. დღეს შექმნა. დიახ, რა ქვია და ძალიან ბევრი აკაუნთი დამეკარგა ზოგგან 20,000-ზე ვიყავი და რაღაცეები და მეც ბევრჯერ დამეკარგა, ჩემი უმაღლესი თასი იყო 63,000 და მაგ დროს იყო 2020 წელი, ძალიან ადრე. ხო და ისე 2018-ში დავიწყე თამაში. დიახ. მე შედარებით გვიან დავიწყე. 2021-დან 2023-მდე მივატოვე, მერე 2024-დან 2025-მდე მივატოვე და ეს, რა თქმა უნდა, დანის ბრალია, რათა კარგად არ ანახლებდა. ამიტომაც დანის მისერით, რომ გაანახლოს. ხო და უფროსო ბრავლერი მოგვცეს ყველას. ვინც გამოიწერს, მას მისცეს უფასო ბრავლერი. აუ რატო გვიჭედავს? რავი, ინტერნეტი კარგი გვაქვს. იმედია მთელ Brawl Stars-ში გვიჭედავს და არა მარტო ჩვენ. კი, იმედია ეს არის იმის ლაგია. ავტო ისე. მეც ავტო იმას ვიყენებ, ძალიან ბანძები არის. მე კი. რა? არა, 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 გადი! აიცილე, აიცილე, არ ისროლო არავის, რომ აიქილო. ჯანდაბა. კაი, მოდი გავაგრძელოთ. ხუთი თასი. რატი ცოტა წყლის ვერ აიღო თასები. მერე რა, რატომ დამწყიდეს? არ დამატა თასი ვაფშე. აუ, ხო, ნულ თასი ყავს. ნულ თასი არა, 1000 თასი მყავს. არა, ეხლაც. ხო, 1000 თასი მყავს. არ ყავს 1000 თასი, ნულს. ძმა, 1000 თასი მყავს. მეორე ლეველის ნულ თასი მყავს, მაგრამ რა ყველას პოლი 1000 თასზეა აყვანილი გარდა ჩემის. ო, ახლა ძალიან რთული 1000 თასზეა. ჩემი პირველი 1000 თასიანი იყო ბაზ ლაიტერი. დიახ. ანუ თქვენ არ გიგონოთ ისა რომ ბაზ ლაიტერი იყო და ისე. არა, ძალიან ცდებით. აუ, ედგარ ლეონი რა არის? რითი ცდები? ანუ ის 1000-ზე ეწერა რა თასი. 1000 ეწერა. აუ, ავტო იმას რატო ვიყენებ? აი, ის დაიწყე. ბაზ ლაიტერი, ანუ ბაზ ლაიტერი მყავდა 1000 თასზე აყვანილი. კაი, მოდი ჯერ ჯობია რომ ფავერ ქუბები ბაზ ლაიტერი მყავდა 1000 თასზე აყვანილი. ხო, და 1000 თასზე ისიც იგულისხმება, რომ ანუ დამატებით თასებს რო იღებ. რა დამატებით თასებს? ბოქსებს რო ხსნი მერე. აა. რა? ე დავიკიდოთ, მოდი. იმიტომ რომ ვერ ვხვდები რაზე ლაპარაკობს. დიახ, მე მიხვდები თქვენ. დიახ, ვერ ვხვდები. თქვენ მიხვდებით, ვიცით. სირიუსი ახალი ბრავლერია და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბრავლერია მთელ თამაშში. მას შეუძლია გაჩინოს შადოუები. დიახ. ბრაულერები შადოუები, ანუ ჩრდილები. კი და შენ მართლა შადოუად ნუ გადაიქცევი? მართლა შადოუ. მე ორმაგი შადოუ ვიქნები. რატო კვდები ესე მარტივად? ჩემი შადოუები შადოუები იქნებიან. დიახ, შადოუს დამატებული შადოუ. მაგარია ძალიან. და იმედია სერიუსავე. იმიტომ რომ ბრაულერი მეთია თუ იცით და შეგიძლიათ ბოქსები აიღოთ 20 ცალი და 20 ცალ სერიუსის ბოქსი აიღოთ. სერიუსის ბოქსი. არ ვიცი კედელს რატო ვაჩვენი, მაგრამ არა დიდი 10 კუბიანია და 12-იანია, გამო რა. ესროლ. კიდევ კაი სნაიპერები რო გვიყენიან. ძმა, ბიბი ძალიან დასანერფია. ბიბი ძალიან ძლიერი იყო მარტო. გაიქეცი და არ გაარტყა ტყვია. სამი წამი გადარჩა, სამი, 2, 1. რა ბანძი ხარ ძმა. მე ვარ. ორი წუთით ვიდეოს შევწყვეტ. და დაგიბრუნდებით. კარგით, აი ვაგრძელებთ ჩვენ უკვე ვიდეოს და ხო, ვაგრძელებთ ვიდეოს. და ამან მიყენე რატო დაიყენა, არ ვიცი, იმიტომ რომ მეორე ახლა ვიშოვე და მაგიტო დამიყენა უცებ. კაი, ესე იგი, უცებ ესე და აი ერთი. კაი, მე მგონი ჯობია რომ სხვა ვითამაშოთ, არა. იმედია მალე შეიცვლება. აჰა. ვის მოგწონთ? და ჩვენ რო ვთამაშობდით. აა დიახ, თქვენ ტურნირი იყო და იმან დიდი ფული გადაიხადა 55 ლარი, ოღონდ დოლარებში გამომხატველი. არა, შესაძლებელია რომ ყველა ტური მოიგო. შეიძლება რომ ყველა ტური მოიგო. ჩემ ყველა ტური რომ მოიგო, მაინც ვერ შეასრულებდა. შეასრულებდა, იმიტომ რომ რა ქვია, იქნებ წინა ტიკეტები არ უხმარია და მაგიტო. რონელი რატომ ედგარი ძალიან მეზიზღება. მაგრამ მე რომ მაყენე არა, ედგარი მოწინა. ამიტომ ვერ შეასრულებდა, საკმარისი ტიკეტები არც იყო ყველა რომ მოიგო. იყო, სხვა ბრაულერებზე იქნებ არ ქონდა გამოყენებული. ეგ სხვა ბრაულერზე რო არ ქონდა, ეგრე არ არც ნომერზე არ მქონდა მე და ეგ რა შუაშია. კაი. მოდი ვასწავლოთ. არა. გრძელდება. რატი ესროლე? მე ვესროლო ელ პრიმო, თი? უი, სულ დამავიწყდა, რომ ელ პრიმო ვყენე, მეთქი ისევ კოლტი ვყენიო და სუპერი მაქვს, ამიტომაც ჯობია თუ მოიცნი და არ მიხვალ მაგ ედგართან. ო პაიპერი ჯობია თუ მოვა ახლოს. ნახე ახლა. კალთან ეგრევე, ოპა, წავიდა. იმა ერთი ვერ გამარტო. აუ, აი ქილა. არა, კარლი. აჰა, ოხ! სულ ტყუილად გამოვიყენე ყველაფერი? არა, უაუ, ძალიან მასწავთ. მოიცა, ეს პრო მეორედ არ შეგხვდა? ეს პრო მეორედ არ შეგხვდა? ა, მიდი. არა, სად დაიცი? ერთი. კაი, всё. არა, კოლტი. ვინმეს უნდა გავარტყათ? არა. არა, გადი. კარგის. რა, მარტო არ შეგიძლიო. დაიწყე. კარგით, ეს იყო ჩვენი საბოლოო თამაში. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ახლა ნახვამდის. მოდით დაგემშვიდობებით, რითითაც დავიწყოთ. ძმა!.